ეს არის პორტი და კანიონი, ხო? ეს დინარის ესე დინარი ჩადის შუაში. აი ეს ასიანად მარტივი. ესე მარცხნივ და მარჯვნივ დინარის? აი ეს ნაწილია მთლიანი. აი დინარე რო არის, აი ეს მიყვება აი ეს დინარი. აი ესე მიყვება დინარის. ესე ამ ტერიტორიაზე ლაპარაკობ. აი ძირითადად ეს ტერიტორია. ეს დაჭაობებული არ არის ძირითადად. არა, ხეროვანი? ეს არის და ბატონო? ისაკი და 1400 ჰექტარზე მეტია ეგ. რამდენი? 1400 იქით სადღაც 1000 ჰექტარი. ეს არის დაახლოებით მოვილაპარაკოთ 2500. ეს არის ნუ აი ბათუმზე და ფოთზე დიდი. ცენტრალურ ნაწილებში. ესე იგი ეხა სადა ვართ მაჩვენეთ? ეხლა ვართ აი ამათინას. აი ეს ტერიტორია სადაც აი ეხა ვართ. აი ეს არის სახელმწიფო მიწები. სულ სახელმწიფო მიწები, ესეც სახელმწიფო. ასად გადაამოწმებული სკოლა არის სახელმწიფო მიწები. ამ დაჭაობებული არ არის? დაჭაობებული არის, რომელიც უკან დავიტოვეთ ამხანს გეუბნები. აი ეს ტერიტორია ნორმალური შრალი ტერიტორიებია. ეს ტერიტორიები. ეს ტერიტორიაც არის აქ 2/3 ამის ჩვენია. ესე პრაქტიკულად შემოდივართ არხით, ესე სამხრეთს ექნება ნაწილი. ესე ამის პლაჟი გაგრძელება იქნება არაფერი რამდენიმე კილომეტრი, მეორე მხარეს ყუნევის პორტი, შუაში ამას 3 კილომეტრიანი გამოსასვლელი ხო გამოდის ყველაზე. დაახლოებით 3 კილომეტრი იქნება. ეს არის ხო, როგორც თქვა ფოთის რაღაცნა ფოთის გამოსასვლელი დაახლოებით როგორც ბათუმის ძველი ბულვარიდან ცოტა მეტრის. ესე როგორც ბათუ და ფოთი გამოდიოდა, ისეთივე გამოსასვლელია ზღვაზე და სამაგერო სიგრძეში რამდენია სიგრძეში? სიგრძე შეგვიძლია დაახლოებით 2 კილომეტრი, დაახლოებით 3 კილომეტრი. 3 კილომეტრამდე შეიძლება. ესე სიგრძე 7 კილომეტრი. კლიმატი არის საუკეთესო ახლა. ზღვაზე გამოსასვლელი კანიონი პორტისთვის არის ყველაზე მაგარი შავ ზღვაზე, ყველაზე მაგარი კანიონია. და მიწები და ყველაფერი გარშემო წარმოუდგება ძალიან. 7 კილომეტრამდე შეგვიძლია შევიდეთ. აქედანაც ბოულის და ამ ტერიტორიებზე წვდის. ესე არის ამ ქალაქის გაფართოების უსაზღვრო შესაძლებლობა. გასხვავებით ახლა სიტყვაზე, სახუმით ბათუმიც არის შეზღუდული ტერიტორიულად ხების მხრიდან. აქ შეგიძლია წახვიდე და წახვიდე. აქ პრობლემები საშუალებაა განსაკუთრებით. ძალიან მაგარია. ჩვენი გეოპოლიტიკის გათვალისწინებლებს სულ უფრო მეტი ინვესტიცია შემოვა წარმოუდგენელი პერსპექტივა.